აბა. ყველაზე მეტი გრემი რომელ მომღერალს აქვს აღებული? ბიონსეს. სწორია. რომელი ცნობილი მომღერლის სახელია აბელ ტესფაი? აბელ ტეს რა? გაიმეორე იგივე სიტყვა. აბელ ტესფაი. ვიკენდი. რა ქვია ცნობ აბელი ხო? აბელი. რა ქვია ცნობილ ქართველ რეპერს SFX? ეს ზაზანო ზაზანო. სწორია. რამდენი დრო გავიდა? გავიდა, გავიდა. ზაზა სიმღერა? არა. ნინო ჩხეიძის რო არის, რამდენი დრო გავიდა, მართლა გავიდა. სწორია. 90-იანი წლების ქართული ფანოღ ტექნოს შემსრულებელი. ფანოღ ტექნოს შემსრულებელი. მეგრელი. მეგრელი? მერაბი ქვია. სწორია. ცნობილი რეპერი, რომლის სიმღერასაც ყველა უსმენდით, მაგრამ ფართისე თუ დაგპატიჟებდა არ წავიდოდით. ფაფ დედი. რამდენი წლის გარდაიცვალა კურტ კობეინი, ემი ვაინჰაუსი, ჯიმ მორისონი, ჯიმ. 27. სწორია. რომელია ერთადერთი როკ ჯგუფი, რომელსაც 7 კონტინენტზე აქვს კონცერტი ჩატარებული? ოფ, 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 ოფ. პინკ ფლოიდი, ალბათ. მეტალიკა. რომელი მუსიკალური კლიპი დაждდა ფინანსურად ყველაზე მეტი? მუსიკალური კლიპი, ეს არ ვიცი და ძალიან საერთოდ. მაიკლ ჯექსონი 10 მილიონი Scream. გოგონა შევიდა კაფეში? მე არ შევედი კაფეში. სწორია. მე-20 საუკუნის რომელი როკ-ენ-როლ მომღერალი იყო ბუნებრივად ქერა და 15 წლიდან იღებობდა თმებს შავად? ეს მე კაი ნახე თუ გინდა. ელვის პრესლი. ელვის პრესლი, ვაიმე რა. რომელია სეიშენის უტექსტო სიმღერა? სეიშენის უტექსტო სიმღერა. შემდეგი. ექსპრომტი ტარარერარერო არ გახსოვს. მომღერალი რომლის იოგებსაც არასდროს არ შეინახავენ. ჯიმი აბესა. სწორია. პირველი ქართული სიმღერა რომელიც ოფიციალურად დაიწერა, ანუ შეიქმნა. საგალობელი თან. შენ ხარ ვენა. სწორია. რა ქვია მუსიკალურ სტილს, რომელშიც მსგავსად მღერიან ილოლე იუჰუ? Country. ედლინგი, ედლინგი. ხო, country სხვა არის. ვისი დაწერილია სიმღერა ჩიტო გვრიტო? მე რა მომღერებს უზირას არ ვიცი. გია ყანჩელი. მართლა? კი, ძალიან ბევრმა არ იცის სხვათა შორის. ვაუ. და არ წერია იქ თან. და ეს წამი იცვლით რამდენ კითხვას კი, გავეცი მე პასუხი? ვიცი, კი. რამდენს? გავაგზავნე. ყველაზე მეტჯერ დაქავერებული სიმღერა მსოფლიოს ისტორიაში. მოიცა, ანუ რას ნიშნავს ეს დაქავერებული და რაღაც სიმღერა არსებობს? ქავერ არ ვიცი რა არის და მე კარ ნახე. არა, დაქავერებული. მშვიდობა. ქავერ, ანუ ის რა ქვია, ერთი სიმღერა არის, რომელიც ყველაზე მეტჯერ დაქავერდა რა. სხვადასხვა ვარიანტები და სხვადასხვა ეხლა მოიცადე, ხო და რომელი სიმღერაა გითხარი? ბიტლზის არის კი ბატონო. ბიტლზის არის და რომელი? Hey Jude. არა. Yesterday. სწორია, ერთადერთი ყველაზე მეტჯერ და.